იხოდება, იხოდება სტრიმი, იხოდება. ჰა, ვარ თხოძე, აბა რას დავაგდებთ? პაჩეკოს თუ პაჩიკოს? 112 კაცი ჯერ არ ჩანს نيكოლოზი. GG. ო, დღეს პაჩიკოს. აჰა, ეს نيكო 112 კაცი ჯერ არ. ძალიან კაი, ჯიგრები ხართ. ჩეთის სარკმელი. დღეს 131-ზე შევფრინდებით და ისევ მაქსიმუმ 100 ლაიქსზე ავიყვანთ ვანგა ვიდეოს. Ну, ჩვენი დახმარება ჭირდება, მაგ არხს თორე ისე. ვერა, ესე იგი ჩატიც გამოჩდა. ხო, აი ხა მალე დაგენახებით. როგორც მოხოდო სტრიმის ედიტი რა, მე თემა იქ დვიჟენია, მუსიკა აუწია და აუწია ხო ვაზე ხო. აა, ვანგა 31-ით რატო არ შემოს? მაიც. ო, ვანგათი ვარ შემოსული. აქ არ ვარ. გლავნი კაც. რომელიც მაიც ერთსამს. ხო, მუსიკა როგორ არის, შეგიძლიათ დაწეროთ? გონი კაია, ხო, რა, ეხა კაია და მევას. კარჩე, 140 კაცი, ჩეთერები ხართ ხალხო, ბრავო. ვინა ჩეთერი და ჩაპლიუსით ეგრე. პლუს მინუს. TMB, ო, 3100 კაცი, ძალიან კაი, საო. კარჩე, სონი რო ამოვიდეს, არ ვიცი, მაო. მართლა არ ვიცი როგორ მოვიქცე. მართლა არ ვიცი. რა ხეს უნდა ვიცე. დღეს გაიხსნება ლადოს, ლადო ონიანის ელიტერში გავიდა და ბევრი სპაკი აბსოლუტურად, ანუ გამომწერების პაკები, ასე ვთქვათ რა. უაზრი ხართ რა. აა, ჩეთის გამოჩდა, ერთ წამს. აა, ეხა აღარ ვარ ვანგა, ეხა ვარ ტანგა. წავიდა ბა, რა ხდება? როგორ ხართ? როგორ რაშვებით, აბა? ნუ აი ესე დაგიბრუნდით. თუ არ ხდები ზუსტად ერთი კვირის წინ უშუქობამ ჩავიგდო სტრიმი. ნუ რა ვიცი, ხო, დალაიქეთ ტრადიციულად. და დაახლოებით, ხო, ნუ 9:30-ია, ხო, ანუ ჩემი გუნდი განახოთ, რა თქმა უნდა, სკვად ბათლში გაიტესტა ნესტა და რა ვიცი, ნუ კაია, ცუდი არ არის. ოხ, ოხ, იმენა ჩათი მოიხოდა, აქ. ერთ წამს. მეც რო დავინახო ჩემი თავი. აა, ესე კაი. ესე იზია. ხო, კინაღამ სტრიმი გავდიშ. ничего, ეგარაფერი. ხო, ესე ჯობია. ხო, ну, ყველაფერი ხოძია, აბა, აა, გულები, ასლაპარაკო. ტრადიციულად როგორ ხართ? კარჩე, აჰა, ეს თქვენ ხო, ალბათ აქ ხედავთ, არ ვიცი, რაღაცა სასწაულად ვიხოდებით ტოტიზე, 20 პაკი გვაქვს უკვე. პლუს დაემატება 2 100,000-იანი გოლდერჩი გავედით და მინიმუმ წელს 2 ტოტი თუ არ დავაგდეთ, არ ვიცი. აღარ ვითამაშე FIFA-ს და ჩავრთავ იმას. კარიერას. ანუ ეს FIFA 20 პაკი უკვე. ოღონ დღეს არ, ну, ხო იცით, არ გაიხსნება, ეს გაიხსნება იანვარში. რეკორდი არის, ანუ 250 თო დავიწყეთ წინა Paco Phoenix-ზე, ტოტიზე და 300-დან რო დავიწყოთ, სუპერი იქნება რა. ასე რომ თემაა რა. მოკლედ გააქტიურდით, ანუ ის ხალხი ინსტაგრამზე მომწერეთ, ეხა ვინც აპირებთ გახსნას, ანუ თქვენი პაკები მე უნდა გავხსნა. ხო და რა ვიცი რა, ყურადღებით იყავით. და მე გამოუშვებთ რა, დაახლოებით უკვე 9:30-ში. იქამდე აის გუნდი თვედა ზუსტად 2 თვე 28-ში გამოვიდა FIFA. 2 თვის გუნდი, მეგობრებო, 1 ცენტი, 1 თეთრიც მე არ ჩამირიცხავს. 2 თვის გუნდი არის ეს. პლუს ნახეთ. თანხა რამდენი მაქვს? პლუს მე ეს არ გამიხსნია. Player Pick-ის პონჩი 50 კიდე დაემატება, ეგეც ჩვენი 210,000. 210,000.
ორი თვის გუნდი, მეგობრები, აი რა გავაკეთე. ორი ლეგენდა, მბაპე, ნეიმარი, სონი, ტელეში. Ну, Дембеле, базария, Дембелем კიდე травма მიიღო. И Twitch-ზე უқуრებ FIFA-ებს, მე ვიყო არასწორი. Аравис арқავს ესეთი გუნდი. Ай, მოხოდილი ტიპები, ай ტიპებს უқуრებენ 2000-3000 კაცს, мара, ай Алани და Усиел, а, базария, ра Усиел, Алани кайя, мара, ცოტა ისეთი ტიპები რა. ლენგლი რატო არ მოყავსო? ველოდები ჯერ, არ ვიცი, ვიფიქრებ, ან მილიტაო, ან ლენგლეში. არა, ნუ ლენგლე უეჭველი მოვა რა, კი, 100-იანი რა. სისოკოს მაგივრად პოგბა არაო? ეგეც კაი ვარიანტია, მაგრამ ბაპესთან არ წავა. კი, არა და სონს დააკლება ჩემისტრი, ნახოთ რა. შემდეგი არის მესი, სისოკო იდეალურია, ჩამშლელი სპონჩი და ანუ ზევითაც არის, ქვევითაც არის რა. ვარანი დაითრევა, არა, არა, ძალიან ცუდია, ვარანი ძალიან ცუდია. ჩამში რა ჯდება ეს გუნდიო, გეტყვი, 1-4 მილიონი რა. ხო, 4 მილიონი, 4 მილიონიანი გუნდი ყოს, 4 მილიონიანი გუნდი. ბაპე ნეიმარი 2 მილიონ რაღაცა, სონი 500,000, გვარდიოლა, ნესტა, მიამატე, ну, короче. Да, აგერ ჯეკა. Ну, აქ squad battles რო ვთამაშობ ხოლმე, იმაშვები რა. თემებია, короче. Plus 210,000, რა ვიცი. ხო, მოკლედ ინსტაგრამი მე ჩართული მაქვს, ვისი პაკებიც უნდა გაოხსნა, ვინც იცით, ვინც ვისაც ყავარ მეგობრებში, აქ გამოუშვებ shareplay-ით აკურატულად, მარტივად და ეგრევე დაუშვით. პირველი იქნება Lado, იმიტომ რომ მე ნუ რაღაც საქმეები აქვს და Elite 1-ის პაკები გაიხსნება და player pick-ი და მოდი player pick-ებზე ჩავინიშნოთ მე ჩემი აზრით და უფრო იღბლიანი player pick-ები არის gold 3-ში, silver 1-ში, gold 2-შიც. Gold 1-ი და აი ზევით player pick-ი იდიოტობა, აი ძალიან იშვიათია რა. გამარჯოს. მოკლედ ეხლა დავიწყოთ ერთი თამაში, გავტესტოთ. Ну, დღეს 10 საათიანი და 5 საათიანი სტრიმი არ იქნება. 9 საათამდე გავტესტოთ ეს გუნდი და შემდეგ, ну, ესენი უნდა გავუშვა და მე ესე მოვა რა. ო ბრონზები, ну, ну, ძირთადად принципში ეს აი აქეთ. გავტესტოთ ნესტა როგორია, division rivals-ი არ მითამაშია ვაფშე. Wandaik-ის გუნდი ნახეო, კი ნახე. მოდერები არ ვარ, აუ რა ხდება. Castrom Topasiani გახსნა და ყველაზე მაღალი კროსი დააგდო წინა ვიკენზე. ნუ გეუნებით რომ gold 3 და silver 1 ძალიან მაგარია. აქ Suarez-ი იყოს და აქ ბრონზებით ჩავრაზოთ high low. არა, untradeable არ გვინდა. Ну, момент untradeable თემა არა. ვაკრო რეიტინგი დავაგდოთ გუნდის. ბევრი კითხულობს ბრონზები რა თქინდა და აი მაგიტომ მინდა რომ ვიღაცა ძალიან კატასტროფა არ შეხვდეს კაი გაგებით რა. So, ეგა. ო, ну, ესენი იყვნენ რა. აჰა, 81. ფიტნესი 9-ზეა, კაია. Nikos, რატომ ალაგებ ბრონზებს? აჰა, ну, თქვი. ლევანდოვსკიმ პოკერი რო შეასრულა, კი. მაგ თამაში მე შევასრულე. ხო, დავიწყოთ მოკლედ, გავტესტოთ ეს გუნდი ნესტა, 6 თამაში ითამაშა და რა ვიცი, squad battle-ში ვათამაშე. Ну, გეტყვით, squad battle-ს ყურადღება უნდა მივაქციოთ. Elite 2-ში, ა, ну, 3-ში ჩამოვედით, 2-ში ვიყავით. დედას უტირებ კიდე rare mega pack-ები წამოვა, კიდე elite 1-ი წამოვა, კიდე 30,000 წამოვა, მოკლედ. ხო, აი ეს ფული, რასაც ხედავთ და კიდე დაემატება და დაახლოებით 1-300,000-ავა. მოდი გავიწიოთ ლეგენდებზე რა, ანუ ლეგენდაზე, აი ამაზე რა სიტყვით. აი ეს ავაწყოთ რა. ნახეთ რა თემა. 87 რეიტინგიანებში აი ეს ხალხი უნდა გაიწიროს. მათ შორის კანდიდატი არის სუარეს. სუარა გზა 89-იანია. უნდა გაიწიროს ეს ხალხი რა. აქ ხო 85 არის ჩემისტრი, ну, ხედავთ ალბათ ხო? FIFA 19-ში არ ჩანდა, ეხლა ჩანს ყველა. ხო და წარმოიდგინეთ 200 რაღაც 1000
შეღავათი არის. ა კაროჩე 87 შესრულებული იქნება. 86-ზე 83-იანის ფეხბურთელი მიყავს. აი ეს ორი არის პრობლემა. დაახლოებით 280 ჯდება და მგონი ვადა დრო რამდენი გვაქვს? დრო გვაქვს 22000. ხო Black Friday არის, ანუ შავი პარასკევი გაიაფთება ალბათ, იმედი ანუ შარშან არისო ეგეთი რაღაცეები. Ну, ასე რომ ხვდებით რა. ეგ თემები. რამდენი ვართ? აბა მე ვერ ხედავ ახლა აქ რამდენი გვიყურებს და ბარემ დაუცხოთ, გადავიდეთ ვანგა 31-ზე და დღეს დაიდო ერთი თამაში. Arsenal-ი Frankfurt-ი და დავალაიქოთ. 100 ლაიქზე ავიდეთ. 20 არის. 350 კაცი გვიყურებს, გაიხარეთ. მოკლედ ესეც Instagram-ზე გამომყევით, ალბათ იცით, ფერს აღარ ავხსნი. 5000-ზე რო ავალთ, კითხვა პასუხს ჩავატარებ სტორების სახით. ასე რომ 5000-ზე ავიდეთ, დაახლოებით უკვე 3100 ვართ, რაღა 2000-ზე გვინდა რა. და მადლობა ვინც გამომყვება და ვისაც აინტერესებს ნიკოლოზი რასაკეთებს, ნიკოლოზი სად არის, უფრო აქტიური ვარ Instagram-ზე, რა Instagram-ი ხო ასე ხართ ესეთი. ხოდა ეხა გადავიდეთ ვანგაზე, ვანგა 31-ზე და არსენალი ფრანკფურტი დავალაიქოთ. ვისაც გევასებათ პრედიქშენები გამოიწევთ ეხლა. მაგაზე არ გეტყვით რომ აი გინდოთ თუ არა გამო. ვისაც გისწორდებათ ეგეთი პრედიქშენები, პრედიქშენებია და არა რაღაცა უეჭველი უნდა მოიგო, გამოიწევთ. პროსტა აქ თავარი აქცენტი კეთდება. ლაიქებზე. ოღონდ ლინკს არ ვაგდებ, ლინკს იმიტომ არ ვაგდებ, რომ ну რაღაც თემები არის YouTube-ზე ახალი წესი შემოიღეს თუ აი ესე კონკრეტულად ესე მიუთითებს შეიძლება რაღაც პრობლემები იყოს და აი ესე რა ჯობია რა. აი ხა მე შევამოწმებ და უკვე რამდენზე არის მაინტერესებს. ნახოთ. 56 ლაიქსია, თქვენ გაიხარით რა. ახთი 100 ავიყვანოთ რა. ხვალ კიდე დაიდება 3 ინგლისის პრემიერ ლიგიდან და 3-ვეც ავწიოთ, რაც დააკლდება რა. ხო, კაროჩი, ამას იმას ვიზავთ, ან შევხედოთ სანამ პაკო ოფენინგი დაიწყება და წავედით ეხა მოვცხოთ, ნახოთ ნესტა როგორია, მაგრამ მაინტერესებს. ხო, ნესტა ხო არ გადააფ, მაგრამ მაინტერესებს როგორია. ხო, დივიჟენ რაივალში წავიღე პაკები, ბოლო რა თქმა უნდა მესამე ანტრეიდებლი და მე-6 დივიზიონში ვარ. ეს არასწორი, აი ამის გამო მე-4-ზე ვიყავი, მე-4 დივიზიონში. ჩამომიყვანა მე-6-ში, დაჟე წკიპზე ვარ, შეიძლება მე-7-ში ვიყო რა და ნესტას გამო ბიზნესი იყო. წავედით ან აბა მოვცხოთ. ხო, პარალელურად 70 ლაიქსი, ბრაუ, GG. ხო, ანუ პარალელურად, აუ აქ რატოას, ისევ სამი ხაზია. კაი, იყოს სამი ხაზი. იყოს რა პრობლემა. თან მოხოდოთ არსენალი ფრანკფურტზე ლაიქები. ხვალ კიდევ ერთხელ, აი ესე გავაკეთოთ ხოლმე, ახალი ტრადიცია იყოს, ნუ წინა კვირაშიც გითხარით. ვანგაზე 100-ზე ავწიოთ ხოლმე. პრემიერ ლიგიდან ხვალ მაგარი თამაშები წამოვა 3 და ხვალ სტრიმის დროს 3-ვე 200 ლაიქსი. არა, იყოს. რავი, თქვენ როგორ გინდათ, რავი. მომენტი, როცა ნიკოლოზი აქეთ კონტენტ მეიკერი გეუნებით, არ დაალაიქოთ. საღურ ჯიგრები. ფუდრაფტი იქნება, იყო ფუდრაფტი, რავი, სად უნდა იყოს. შემთან 220 ლაიქი არის, რავი. კაროჩი, აქ კომენტატორის თემებია და რადარის თემა, ანუ ვანგა, უფრო ვანგა იმაშება ხოლმე. ო, რადარი გამორთულია. ну хан виყენებ хан არა რადარს კომენტატორის ხმა კი წავიდა მოკლედ ნესტა 400 კაცის თვალი ნესტაზე ეგ ხო და 9-ზე დავიწყებთ უკვე სასწაულ ჯერ ჩემთან player picks და მე უკვე გამოწერების პაკები ნახოთ ა დეფენსი უეჭველი ნესტა აბა ჩაიფიქრე სრულ ოპა ნესტა welcome აუ რა იბზრიალა აჰა, ბრავო. საორე, ეგრევე დავკარგეთ და აჰა. ვაბზრიალე რაღაც დრიფტის ფორმით და ეგრევე კინაღამ გავგიტანე. საორე. ძალიან მაგარი გუნდი არის, არ ვიცი, უკვე საქართველოში, ნუ გუნდების თემებში რომელზე ვარ, მაგრამ რავი, უკვე ძალიან მაგარი გუნდი იყო, საერთოდ ძალიან. სულ შეიძლება ნეიმარი ვნახოთ. სხვათა შორის გუშინ გამოვიდა პატჩი 3 გიგაბაიტიანი და თორსებიც მასვენაცვალე ომარს ვესაუბრე დილით და რაღაცა ნიშბი დაარტყი გოლი გადისო რა, ალბათ
ცოტა აურია FIFA მოდა, დაფიქსავენ რა. ნახოთ, აბა არ შემიჩნევია ჯერჯერა. ნუ რა ქაოსია. Mbappé, აი, აჰა, ეგა. აუ, რადარი რატო არ ჩავთო, ბიჭო, რადა, ეს გოლი, ეს გოლი. უი, აი ესეთები წელს იმაზება რადარი, ბიჭო. ახდება თან ინფორმაცია, მოიხოდა უკვე არსენ ვანგა ვიდეო, აბა გადავამოწმოთ რა. უი, ხა ვისაც გინდა რა ქვი, ხო, ეს კომენტატორი. ვისაც გინდა, ნუ თუ გინდა 100-ზე აოცდეთ, არა პრობლემა, მაგრამ ნუ 100 იყო სტანდარტულად რა. World, the fuck world, გაიხარე, დიდი მადლობა, ჯიგრები ხარ. ჯიგარი ხარ. მრავლობიჩი რატო თქვი, არ ვიცი, სად არის ბიჭო, რა დაი, ახო აქ. ხო, მოკლედ, აი სტრიმი დავალაიქოთ, მეგობრებო. იმიტომ რომ ისეთ პატარა არხებს აქვს, რა ქვია, 3000 და 2000 ლაიქი რაღაცა ვიგრუზები ხოლმე, თო. ხა არ მინდა დავასახელო ქართული იუთუბერები, მაგრამ აი ისეთ ტრეშებს აქვს 2000 ლაიქი, რომ რა მიტყდება, რა. ეს თუ ტრეში ვარ, კი ბატონო, იყო ტრეში და ეს გოლი თქვენ, აბა რა, ჯიჯი მბაპე, აბა რა. და სხვათა შორის კომენტატორი ხო, გახსოვთ, გაგოს რო იძახის, გაგო, აი ესე რო იძახს, ხო იცი, ბაპესას არანაკლებს აკლებს წელს ეს კომენტატორი. ბაპე და რაღაც ცუდად თამაშობს. არ მისწორდება. კაი გაიტანა არასწორად. 260-ა უკვეო, ხადაო. ორა 60 ლაი. ეს, ჩვენი სტრიმი ხო, ნუ რა. არუჩი რავი, ეგეთემი, 80 ლაიქია იქ, ოკეი. აუ გაგო, რეალში იყო ხომ, აუ ბაზარია. აუ რა, ეხა აღარ მეთამაშები ძმა. ხო, ანუ დღეს ისეთი სტრიმი არის, ისეთი კი არის, ძალიან მაგარი სტრიმია. დავიწყებ ჩემი player pick-ით, ნახოთ აბა gold 1-ის რა პაკებს დააგდებს. თუ დამიგდო player pick-ში საკაიფო, მე ვიყო არასწორი, მაშინ ვიტყვირო, როგორ 19-ში გვიმართლებდა, ისე გვიმართლებს, აი ეს მეორე, არა. ისე გვიმართლებს მეთქი player pick-ებში, ხოდა რა, ნახოთ რა. თუ არ დააგდო ჩემი ის ამართლებს, ესე იგი, რომ player pick-ებში და ზოგადად პაკებში კარგი არის gold 3. gold 3 არის რა, ოუფი, ოუფი, მაგაზე ოუფი, არას ეს ჟარიმა. არ არსებობს, ნახვდებით. აკურატულად, ეგრე რა იყო, ჯარიმა იყო. გაიხარეთ, მადლობა ლაიქებისთვის, ვინც გამოიწერა და იქ ვანგაზეც რა. ხო, ანუ თუ კითხვა დაისვა, რომ ნიკოლოს დალინკეო არა, მეგობრებო, ახალი წესი არის, აი ესე მითითები არ შეიძლება რაღაც იხოდება YouTube-ი რა, წესები იცვლება და ლინკს რო უთითებ რაღაც გამოდის ხელონურად იმაშვები რა და აი ესე აკურატულად. ეს რა და თუ მეთამაშები ბაზარი არაა, თო. ვანტყოფია. აი ხა, ეხა მეთამაშე. ოკეი. მისიებს ხო არასრულებს. აუ რა ბურთი გუშინ ტერშტეგენმა ძმა ბურთები აიღო და სლავია ინტერზე რა ვიც მავე. კურიოზი, ეგეთი რაღაცა. ეს ვარი არის, ნუ გამიტანე. ვარი არის კატასტროფა, ვარი არის იდიოტობა. და რეალის გულშემატკივრებმა აღარ თქვათ რომ ისო ეს ვარი არის თქვენი. რეალ ვადრადი. ვადრიდი, ესე შეიძლება. აი რა, რები მოიგონეს ჩემო, ვარ განდა. ნუ ნესტა. ყველა გოლში. ნესტა რა ძმა, შევხედე ნესტა. ეს გოლი. აუ არა, აი ესეთები რატო აღარ მოხდა? კი, ყველაფერი ვნახე ლიგაზე, აბსოლუტურად. თან ცოცხალს უყურები რა. სალუქაძეს და ბარათელს მაგრაც მიყავ. აა, ბარათაშვილი, ბარათელი.
გაგიძინება რა თქოს. ყობა ბარათები ბაზარია. ჩაინიკი ხო? ნესტა აბა ნახოთ. ო, ნესტამ ჭამა მაგარი. ანუ ვერ გადაკეტა რა. შესუსმა რა გაიტანა, ბრო. ეი, კარიერას მაგარი ისა. ნესტა. კარიერას მაგარი კამერა აქვს. ნესტა არ გადავიდა, ო. ხვალ უფრო გაიშიფრები, ეგ არა. ზეებში. თითქოს მეთამაშება თითქოს. აა, ოკეი. ისა პასი. ნესტა აბა. კონსულტ, მომენტ. კონსულტანტი და ო, ნესტა ეგრევე. ისდეცი. ფლასტრის. აი მაგ შეცდომაზე ვამბობ, ნესტასი სუ ეგეთებს და უარესებს უშვება, არ გაგისწორდება. ბიჭო, იმ კარლოს ხვაჯობებს მაინც. არ გამისტორდება და აგერ ფული მაქვს და დაუშვებ ეგრე. არ მგონია, უნდა მოიხოდოს ეს. ვაცადო. ის რო განწირულია ეს კაცი ხუაზი. ეს შუტკა მოაცხდება. შუტკა რა ჩაა? ეს ვერ გაუძლებს ბოლომდე. ოპ, შეწუხეს. ნახე ნეიმარი რა ხოცი. ბიჭო. ეს გოლი. უკომენტარო. უკვე მივეჩვი ესეთ მომენტებზე. აღარ ვარეჩი. აბა ნესტა რა კაცია, მე ნე აი ნესტა მიყო ჩაღა, ბრავ. ეს აი ამ მომენტში მომეწონა. ჰეი, თარტყი ბიჭო, თარტყი, გაგჭირს. დავაჭირეტო. ეს დემბელე არა, ეს ზედმეტია, ეს რა ხდება რა, რამდენი შტანგები. მან მეღადავებს. აი, რამდენი შტანგები იასნია ვერ მოუღებთ. ზაღადაობა. გუშინ მესის ყურება ერთის სიამოვნება იყო. აუ მესი, ოქროს ბურთი თუ არ ვსდები, აუ მუსიკა იმენა მებრძვის. მესი მიფრინა და რა, როგორც გაირკვა ოქროს ბურთისო მესის. აუ მესი მოიგო, კაროჩი. კურტმა შტანგები რო დაღუნა ნახეო, იგივე მოუვიდა ხო კურცაც. არა, ნუ ეს სასაცილოა რაც ხდება. ანუ ясნია, შეიძლება FIFA, აი FIFA 21 უკვე PlayStation 5-ზე იქნება და ნახოთ, აბა იქ სისწრაფეები და ასე შემდეგ. ო, ნესტა. ორი შეცდომა ნესტას. ორი შეცდომა, ანუ როგორც ხუმელსმა დაუგო რა მესის. თავი ნიშნოთ. ჯერჯერობით
ხარც 4-იანი 4 მოდი ზემოდურად 4 მინუს 4 არ მომეწონა ეხა აი მამაც ეს და მიქარა იქ პოზიციულად აი აქ აი ნუ კაროჩი რავი შეიძლება სერვერების თემა აი ვერ გაიგე დერეფას უკეთებენ, ბიჭო, დერეფას უკეთებენ, მარტივად შეგეს. ეს ჩემი ბრალი იყო ჩატში კითხულობდი. წადი, ბიჭო, წადი. აჰა, ეგა. ბატონო ნოიერი ხარ? ბატონო. გიგოცნი სექსეული. სრული აი ესეთი რომ ნესტაბა ნესტა დაუტესტოთ მეტი არაფერი არ უნდა უბრალოდ ნახა იცით რომ ნესტა არ იქნება კაი ხას აქ კომენტარებში მიწერდნენ რომ რიო ჯობდაო ბაზარი არა მაგრამ ეხა გვარდიოლა და ნესტა ორივე ერთად ვერ მომივიდო და ვერანაირ პონში ცოტა ხანი ნესტათი დაუტყვეთ რა აჰა აკაც შეიძლება ბევრს თხო მაგრამ ნახოთ ხვალ გაიშიფრება და ეს ისო ეგეთ აჩქარებს რატო დილეია კატასტროფულად აი ამ გუნდით აპასებიც არ კეთდება ნუ კაროჩე რა არ ითამაშოთ დივიჟენი დღეს ვაფშე საღამოს იდიოტობაა აი ჯარინა დაუნიშნა ბრავო ნუ სრული უპირატესობა სრული კატასტროფა სრული უპირატესობა ჩემი დარტყმული შტანგები ამის დარტყმული ეგრევე გული ბატონო ვა, სპარტანელი აქა, რა ვახარ სპარტ? სადგა სათხარ. გიგა, نيكოლოს დარტყმა არ იცი შენ ბრო, არ გეწკნოს, მაგრამ იმენა არ იცი დარტყმა, მოჭლეს და ჩახოვოს არ ურტყავდა, როგორ გინდა გოლი გაიტანო, როცა მეკარეს კეტავ კუთხესო, გიგა, აქ იყავი ბანი არ დადოთ, არაფერი ამ ადამიანს უნდა ვანახო მოჭრილი და გამცეს პასუხი რა. აი ეს მატჩი დასრულდება და ყველას განახებ და კაროჩე, გიგა, არ გახვიდე და განახებ რაღაცას და რა ვიცი მაო. ან მე შენ გადი და აღარ შემოხვიდე სტრიმზე, ან მე გავთიშავ სტრიმს. არ გახვიდე. არ დაადოთ ბანი სპარტანელ ყველა, აი აბსოლუტურად ამის შემდეგ განახებთ ვიდეოს. და მე გიგა ან ბოდიში მოიხადე, ან ბანი დაადე შენ თავს, მაიცა. ნუ ეს ცოტა ისეთი რა. ან არ უყურებ სტრიმებს, რა ვიცი. ну албат იცით რომ community-ში დაიწერა რომ ესეთ კომენტარებზე და ასე შემდეგ კუკურ არჩენ ვაფშე არ დაადო ხოლმე რა თუ შევრაცხოფან რამე ისეთი არა გიგას ვანახოთ ну არა ამან დამიწერა კომენტარში და არ გავიცი ხა პასუხი რა აგე სტრიმზეც გამოჩენილა და დააფიქსირა თავის აზრი უბრალოდ თავის აზრი თორე ну FIFA 18-ში ერთ შეახსენეთ. نيكოლოზი როგორ გოლებს იტანდა? ანუ იქ პირიქით იყო, სულ მოჭრილებს უარყავდი, აი نيكოლოს ამდენ მოჭრილი. არაუშავს ხდება კაც. უჩივო. არა გიგა, დარჩი არ გახვიდე, უნდა განახო ამის მერე ვიდეო.
და მოდი ყველა აბსოლუტურად დააფიქსირეთ თქვენი აზრი. Ну, ай просто ის დამთავრდეს რა. აი აქ გოლი უნდა. აი შევიცდები რომ ეხა განახო რომ მოუჭრა რა. არა просто კაცი ალბათ არ მიყურებს სტრიმებს და შეიძლება ვიღაცის სტრიმს უყურა იქ ვერ ჭრიდა და მე მითხას. Ну, ეგეც შესაძლებელია. მაიცა გიგა? აჰა, მაიცა შენ დრეკბეკი? აჰა. ვაფშე არ იყო მოჭრილი, ხო? აი, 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 მაიცა, კიდე. ნუ აი აქ ჯარიმა. აი. ოფსაიდი. ნუ ახაც ჭრიდი, მარა ხელი შემიშალა ოფსაიდი. ფაქტები, მე ფაქტებით მიყვარს საუბარი. ეხლა ვე დაგიდებ. Ну просто акиха სხვა რაღაცას, სხვა რაღაცაზე ვაკეთებ აქცენტს. Ну араушь, секс, тамаши კიდე. Голдерти дадо, დარტყმა არის ის შენ არაფის გარტყმაში არ ხარ ხი. აი ესე ხალხი მოჩდება ძმაო. Ну, араушь, гайта. Николас, рато акцев ეგეთებს ყურადღებას. Ашер დამიწერა კომენტარებში და გავაკეთე. მე ხოიც მევასება ეგეთ ხალხთან. Но мере гачუმება, რო ჩუმდებიან. Ара, места пиздеция, а места пиксельная, ца. Уцудесия. А, пиксели. უცუდე ძალიან ცუდი ეს ადამიანის. აა 5-2 ბაფში არაფერს, ბაფში არაფერს. კიდევ ერთხელ მოდერებს მოგიწოდებთ, კომუნიტიში რას დაიწერა, ის გაითვალისწინებთ. და კუკუ, ანუ შეურაცხყოფის გარდა თუ ვინმე რამე დაწერა, დაიკიდე. არანაირი ბანი, არანაირი სამასიანი. თუ ტვინი წაიღო, წაიღო მე ბანი. А самосиянич. Хо, ану. Რომელი საათი? დამთავრდეს რა, ანუ სხვა რამეზე მაქვს უკვე აქცენტი. აი. აი, დამთავრდა. ეხა ნახე, ეხა ნახე. გიგა და აი მოემზადე ეხა, აი რაღაცა უნდა განახო სპეციალურად შენთვის რა. ну მკიდია ის აქ რა მოხდა. რამდენი ვართ ჩატში, რამდენი გვიყურებს? აი ესეც არ მაინტერესებს, ვაფშე მკიდია, რაც უფრო რამდენი ვართ ეხლა მაინტერესებს. დააჭირე რა. აი ეს მკიდია, გავიარეთ. 450 კაცი, ეხლა 440, აი გიგა აქ არის, ხო? გიგა ნახე, ჩემო გიგულია. ძმაკას ხვია გიგა, მოვიკითხა. გვიყურებს. ეხა ნახე. ფეკირი. ფეკირს ვეძებ. სადარი ფეკირი. უი, გულიტიო, მაიც. გვარდიოლა არა. აა, სადარი ბიჭო. ეს ვინ არის? გიგა მოემზადე სრული პიზდეცის. აცმა. დათკვით უყურეთ. დათკვით უყურეთ. აცმა. ამას უყურე. არა, გასო, ვაფშე არ იყო მოჭრილი. არა, აი ახლა, ნა, არა, ასლა, პასი მივეცი, კაცო. ვაფშე არ იყო მოჭრილი. აი ესეთი არასწორობა ხდება, რა გავაკეთე? აგინდა ჩვილო, გამანებეთ თავითო. წადით უყურეთ იმ დამპალ ალტერნატივებს და რა სლოტებს და იდიოტობას, გამანებეთ თავ. აჰა. აჰა ძმო. აჰა, ფეკირით, აჰა. დაწერე ეხლა, აბა.
არა, არა, მკიდია. არ ვა დაიკიდეო, მაგრამ აჰა, მეტი ფაქტი ეხლა რა გავაკეთო ეხლა. აა. აა, ნახე? აა, დავაჭირე R1-ს მოჭრას? აა, ძმა. არა, ვაფშე არ იყო მოჭრილი. ასლაპარაკ, ბაცო. აх, пиздец. პატარა ბავშვი არ არის მეგობარო რომ დამიჯერე რა წინაზე რაღაც რაღაცები მოხდა და ბევრი დიდიც არის დამიჯერე აი ჩემი ხო გჯერა ჩემი ხო გჯერა ხო და დაიჯერე რა ბევრ შურს იმ ჩემ ხელასაც დიდსაც რატო გეტყვი აუდიტორია ვერ თამაშობს ესე ესეთი გუნდი არ ყავს და ათასლეობებს წერს მარტო პატარები არ არიან დიდებიც არიან ცოტა ტვინ გადაღუნულები მოგეთ ეგეთი თემა რა ვიცი ეხლა თქვენ შეაფასეთ 475 კაცი ძალიან კაი ეხლა მოვემზადოთ ეხლა მოვემხო ნუ ეს ჩაი არა ფეკირის თემა დიდი მადლობა მაინც გიგა ჯიგარი ხარ კაი კაცი ხარ დაწერე ხოლმე თუ ონ ჯანსაღი კრიტიკა ნუ შეიძლება მე პასებზე მითხრა რაღაცა ისე 360 გრადუსით ვერ ადრიფტავე ფეხბურთელს ან რაღაცაო მაგასაც მაგ ვიდეოსაც განახებ კი ყველაფერს განახებ მაკრატელა ცენტრიდან ის გამიტანი არაა პრობლემა ეს საშუალო ნესტა ხო მგონი პატარაა საშუალო არა რავი არ მომეწონა ჯერჯერობით პოზიციურად არის ზე კატასტროფა არის პოზიციურად რავი არ ვიცი როდის გამოსწორდება ნუ ბევრი ამას რიო აგიყვანაო მაგრამ რიო და გვარდიოლა ერთად არ მომევიდოდა მე ტოკენი ვერ ხაჩავდა რა ხო მოკლედ დაიტესტა ეხლა და ა ხო რა ხდება იქ ვანგაზე ავედით? გაქ რა იმის კომენტარი? დაწერე რამე მაინც მადლობა ბოდიში ან რამე მაინც დაწერე თო. ხადაობაში. რა ხდება ვანგაზე? დაგვემშვიდობე მაინც ისე რატო გადიხარ? ოთხმოცდაშვიდზე არის. მოდი ეხა 470 კაცი ვარ და ეს ვანგაზე ფრანკფურტი არსენალი ავიყვანოთ 100-ზე და დავიწყოთ უკვე გახსნა რა 87 ლაიქია. გვაკლია 13. უცბად, უცბად აბა. უცბად მოუხოდოთ. აი მეც აქ ვარ. არა, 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 სპარტანელ, არა, არა, არ არ გადახვიდე. აუ, არა, გუპავტო, არ შეიძლება. არა, არა. ამ ლინკზე არ გადახვიდეთ. სპარტანელ არ გინდა თო წინაზე ხო თქვი გავაფრთხილე ყველა ლინკით არ გადახვიდეთ ძალიან ხთოთ რაღაც წესები შეიცვალა ხელოვნურად ესე რომ გადადიან რაღაც პრობლემები იჩთება არა არ გადახვიდეთ წაშალე წაშალე სასრაფ პროსტა ანუ ხელოვნური რანკი გამოდის რა ესე რომ უთითებ რა გაითვალისწინე უფ 120 ლაიკი გაიხარეთ დიდი მადლობა ჯიგრები ხართ არ ვიცოდიო არაუშავს არაუშავს ჯიგრები ხარ, დიდი მადლობა. ნუ 100 იყო, მაგრამ 120 გაიხარეთ აი ეს გულები ჩემგან. ოკეი, ხვალ დაიდება 3. ხო, ნუ ცოტა უნდა მოიხოდოს. ცოტა უნდა მოიხოდეს ეგ მეორე არხი 111. ეხლა ვისაც გისტორდებათ პრედიქშენი რაღაცა, სულ დაიდება ხოლმე უცხო კონტენტია, ბევრი ამბობს, რომ ნიკოლოს რატო არ ლაპარაკობ, ნიკოლოს კამერა რატო არა, უცხო კონტენტია, მე რო ქართულად დავიწყო ლაპარაკი, მეტყვის უცხო შენ ბიძია, ხო არ გაგიჟდი. ეგ ის და მეორე ის თემაა, რომ რობოტი არ ვარ, რაღაც იქაც რო ვილაპარაკო და აქაც ჩავწერო ვიდეოები, ვერ გავკაჩო. ასე რომ ეგ იცოდეთ, გაითვალისწინეთ. ნუ ვიცი, კიდე დასვათ კითხვას, მაგრამ კიდე მეც ესე პასუხოთ. მოკლედ, დიდი მადლობა, ხვალ 3 ვიდეო დაიდება, ან 2 და იგივე აი ესე დავცხოთ ხოლმე სტრიმებზე, რა, ესე ვიღადაოთ. ვანგა 31 დავარეიდოთ ხოლმე ლაიქებით. ონ ლინკის მითითების გარეშ. ვისაც გევასებათ ეგეთი ტიპის ვიდეოები, პრედიქშენი, სიძლიერე, რა თქმა უნდა, ლეგენდარის თამაშობ, ვინმეს ახლა ეჭვი, მაინც ეჭვი, აი ეს გიგასავით რო ქონდათ ეჭვი, აი მოჭრილი არის ისე და რაღაცა. აი გიგა აქ არის. დავწერე ზემოთ რაღაც არ დავმალულვა რომ მე ჩემ აზზე ვრჩები ისე 100% მომენტებს ხშირად მაზავ იმის გამო რომ ჩახვეულებს არ ურტყავ მეგობა კაი მეგობა რომ ჯიგარი ხარ ბაზარი არა შენ გაიხარე კაი კაცი ხარ მიყვარხარ და ყოცნი ხო გავატარეთ ეს თემა მოკლედ ვისაც გაინტერესებს ეგეთი ვიდეოები შეგიძლიათ გამოიწეროთ ნუ ეხა მაღაზე არ გეტყვით რომ უეჭველი მაგრამ აი მივეხმაროთ მეორე არხს მოკლედ ონო ონოს მივწეროთ ხო
არა, ონო? კაი, მოდი, ონო, ონოს პაკები გავხსნათ და მე ჩემი პლეიერ პიკი რა სიტყვით, მზად ხართ? ეხლა ეს სტრიმი მოუხოდოთ, ეს სტრიმი მოუხოდოთ, დავალაიქოთ მაქსიმალურად. იმიტომ რომ აი ესეთ პატარა არხეს 2000 ლაიქი როგორ არ ვიცი, საუ, ჯიჯი, ჯიჯი. აх, ესე იგი ონიანი, ონო მზად ხარ, შერპლეი გამოუშვიდა, შემოფრინდები ეგრევე. იმედია მუსიკაც მუსიკა შენ ჩართული გაგხონი, ხო? ჩაუწიე მუსიკას, ну მეც ვიჩალიჩებ. სად არის ონო? ხო, აქ არის ონო. აუ, ელიტ 1-ში გავიდა მეგობრებო და ნახოთ, უნდა გავახარო ეს კაცი, იმიტომ რომ წინაზეც ელიტში გავიდა და არაფერი არ დაუგდო რა. ჯერჯერობით არა, ეს სეკრეტი მესეჯი გეიმერ ჯორჯიასთან წავიკითხოთ. მე პაკებს აღარ ხსნი, ვინახო და მე ერთად გავხსნათ შენ ერთ დღეს და მეორე დღეს ჩემიო. ძალიან კაი. აჰა, აი რა მომივიდა სილვერ 1-ში. გეიმერ ჯორჯია გავიდა სილვერ 1-ში და აჰა, რასაც გეუნებით მეგობრებო. მითხარი პროსტა როგორ გავაკეთოთ? ნუ, შეპროკაცო. მადლობა 100 რუბლისთვის, დონაციისთვის, ნიკოლოს ძმაო, მორაგბევა, როცა კარგად თამაშობ ბლელოებს დე მაგი. მაგინებენ, როცა ცუდა ვთამაშობ. მაინც რაო, რაო, მაინცად. არასერიოზული კაც, რაღაც პრობლემებია, გაიხარე დონაციისთვის 100 რუბლისთვის. ნახოთ, რაღაცა, რაღაც თემები არის. ონო, ეხლავე მოგხედავ. მაიცა, მაიცა, რაღაცა ნიტო არის, დო. უეჭველი ვიცი რა თემაც არის, ანუ ქართველებზე, აი 100%-იან. და მე მეც გეტყვი, ჩემას მეკარე ვიყავი მეც, მეკარეებს ზოგადად არაფასებენ. აიღებურც კი ბატონო, მაგრამ ისე არა, ეხ თავდასხმას გოლი რო გაქვს, ისე მეკარეებს არ აღმერთებენ და რაღაც. ესე ვიჩაგრები. ნახოთ დონაცია, სხვათა შორის, რავი, პირველად დებიუტანტი ხარ. არასერიოზული კაცი, 100 რუბლი. ნიკოლოზ მაო მორაგბევა, როცა კარგად თამაშობ და ლელოებს დებ, მაგინებენ. როცა ცუდად თამაშობ, უფრო მაგინებენ. ეგრეა შენთანაც, როცა პოპულარული ხარ და უფრო მეტი ბოროტი, უფრო მეტია ბოროტი ადამიანები. ბაზარი არა თან ჩვენ ქვეყანაში. აი 1000%-ით გეთახმები, რესპექტ ბრო. გაიხარე შენც ასევე, დიდი მადლობა ესე სტიმულისთვის, დონაციისთვის და 100,000,000%-ით გეთახმები, ეგრეა რა. არა უშავს. მარა ფაქტი რომ ფაქტებს რომ ვანახებ, ეგ უფრო кайფი არის და ხალხი გებულობს რა. თორე ეგ ვიცი რომ უნდა დავიკიდო და ასე შემდეგ. ოკეი. გალიაში ლომი. მოკლედ ეხა ონოს დროა, ონო რაკენი იცი? მაიცა მიუწერ ბარემ ესე რომ არ ვიყვირო. რამდენი ვართ? აბა დავალაიქეთ ყველამ, აბსოლუტურად დავალაიქოთ, იქნებ გავიტრენდოთ ჩვენი პლეიერ პიკი გახსენე. არა, ჯერ ლადოს პაკები გაიხსნება და მერე ჩემი და მერე დალშე ვინც ხართ, რიქს ჩადეგით და დაუშვათ რა. 450 კაცი, ნიჩივო, კაია, იდეალურია. აი ხა გაახსენდო. ოკეი. აჰა, გამომიგზავნა და ლადოს პაკებს პირველად ხსნით, ანუ FIFA 20-ში, თორე ისე სულ ხსნიდით, კი ბატონო. ვა, ომარიც აქ არის, როგორ ხარ ომარ? ხო ხარ ხოძე? სამოსი ლაიქის და უცბეთ მოიხოდება 500 ლაიქიო. გაიხარეთ, დიდი მადლობა. ეს უკვე თემა. ნახოთ, ნახოთ რა გავახაროთ. ეს კაცი უნდა მოხოდოთ რა. ომარ პესის კარიერას ველოდებით. ომარ, მართლად? პროსტა მაინტერესებს მუსი, აუ, მაიცადე აქ დაუმუტავ. 1-2, 1-2 მიკროფონი რა, კი არა და ხო ეს, ხო, ამით ვერ გავიგე.
აჰა, ლადოსთან ვართ, ჰოსტი მომე და ეგა. ა, ხო, ეგ არის. მაინც დავიზღვიოთ თავი. აუ, მაგრათ მინდა რომ ამ კაც გაუსწოროთო. მაინც გადავამოწმებ, ხო? იმიტომ რომ შენ გევასებ. აჰა, არა. აუ, კი, სად გადავრჩი? იმენა გამიჩალიჩა. ლადო. კიდე კაი რო ისქენი რა. ეგ არაფერი. ეხა იმედია არის მის ხმა ხო მუსიკის, ნუ ამას თუ არ ჩავთ. კაი პაკებია, ერთად ვნახავთ რა პაკებია, ნუ ონოს ლოგო. ნუ შენ გახსენებთ რომ ბიჭო, აი ნავას 89 რატო აქვს ვერ ხვდე ბიჭი. აუ, ამას რა უნდა შემირა. ოკეი. არ მიაქციოთ ყურადღება. აა, მოკლედ რა ხდება? ვა, Division Rivals-ის ბაზარი არა. ხო, ონოს გუნდი 507 მოგება 33 114. კი ბატონო, ონოს გუნდი ბევრს გაინტერესებდათ, შეიძლება ცვლის რაღაცებს. აა, აი ონოს გუნდი. Griezzi, Antifrizi, Mbappe, Rio Ferdinandი ძალიან მაგარია. არა და მე დავნო საუბრობდით რომ ნესტა კაიაო და რა ვიცი. რაც ვითამაშე შენ მოგეწონა ისე თუ? ო, რაც ვითამაშე, რა ვიცი. კაი გუნდია ძალიან. აუ, ბენედერი ჩეთერი. ხო, მოკლედ, ესეც გუნდი და Division Rivals-ში ნახოთ. აა, on რომელი მომწერი ინსტაგრამზე, რომელი ავირჩიოთ. მგონი პირველი დივიზიონია, ბაზარი არა. აი გუნდი ყავს, კი. აი ხა მინდა რომ სონი დაუგდო, ალბათ გამოიყენებს. ა, ვერ გიყურებს სტრიმზე, მესამე აიღეო. აჰა, ანუ ვერ გიყურებს სტრიმზე. კი ბატონო, მესამეს ავირჩევ და მაგარი პაკები უნდა იყოს წესით. ა, რანგ 3 პირველ დივიზიონშია თუ არ ვცდები. ო, 2 მეგა პაკი და 50000-იანი და 500 კვალიფიკაციის აღურჩი. Просто მაინტერესებს აქ ზევით რა პრიზებია. ხო, არ გადავჭი. ა, მეგა ა, ultimate pack-ი ბაზარი არა. ხო, ნუ ეს ნახე. ა, კი, პირველში ბრაუ GG. ოკეი. წავიდა აბა. და ეს კაცი გავიდა elite 1-ში მიულოცოთ. ბრაუ GG. სამი player pick-ი. ხუთი არჩევანი, პრემიუმ Team of the Week-ის პაკი და ჯუმბო რერი და 125. ვარ გადავჭი. ხო, მოკლედ დავალაიქოთ სტრიმი და გამოიწეროთ, ვისაც არ გვაქვს გამოწერილი, დიდი მადლობა, ვინც დავალაიქეთ და ვინც გამოიწერეთ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. მოდერებო, ეს შეგიძლიათ რომ გასპამოთ. Nikolos 31 Instagram-ზე გამომყევით, ვისაც გაინტერესებთ. Nikolos-ი რასაკეთებს, Nikolos-ი როგორ ვარჯიშობს, უფრო აქტიური ვარ Instagram-ზე და დაახლოებით 5000 follower-ზე Q&A, ანუ ეგრეთ წოდებული კითხვა-პასუხ შევატარებ. დიდი მადლობა ყველას. წავიდა. 1 2 3 Elite 1-ის player pick-ი. მიდი, Sony. მიდი, ხო. აუ, მე გადავდი. აი, Elite 1. უეჭველი პრომესი, ხო? ხო, თან განახებთ ახლა იმას. აა, ალბათ ინფორმირებული ხართ რა. ხმა Nikolos, ხმა რა ხმა, ბიჭო? ხმა Nikolos, ხმა რაზე, ვერ გავ. რა ხმა, ვერ გავ. პრომესი, ხო? X-ray რას ამობ, რა ხმა ვერ გავიგეთ. რა FIFA-ს ხმაც. ხმა არის მისო? მე გადა რა არის მის. აა, როგორ არის მის, მე გადავიგეთ.
პრომესი ხო? ხო, უეჭველი პრომესი. აი, შემდეგი player pick-ი, ნახოთ, მიდი Sony რა. წავიდა. და ტალისკა, ცუდი არა, მარა Elite 1-ისთვის ტალისკა. სანთე, ო, რა კარგი მონა, ხო არ გადააობთ. ძალიან მაგარია, ძალიან. ბრავო. 85-იანი ტალისკა. 30-დან 27 მოიგო ამან. და ბოლო, გთხო, მაჰრეზი, სონი, რამე დააგდა. წავიდა 1, 2, 3. FIFA-ს ხმა არის მის, არც უნდა ისმოდეს, იმიტომ რომ დაწეული. მიდი. ისევ ტალისკა. Ну, короче, ай, расაც გეუნებით, Elite 1-ში, ბიჭო, ай, არ ვიცი, ოно. ეს თამაშია მე მაპატიე. აх, кайფი. არაუშავს პრემიუმ პაკებში იმედია დააგდებს რა. Elite 1-ის player pick. Promesi, Talisca, Forsberg. Art Sony, Art Mahrezi. Okay, წავედით 8 პაკი, 8 ტკბილი პაკი, 183000. Okay, დავიწყოთ სისტემა გავაცენზუროთ. აუ, ეს ასწაული 2 პაკი. Mega პაკი წავიდა, ბა. მიდი. და შემდეგი, შემდეგს ვისაც გაუხსნი, მოემზადოს პაკებისთვის ესპანეთი. ვიცი ვინც არის. გამეირო? არა, მორატა, მორატა. არა, დიეგო კოშტა. ოკეი. დამაინვეითეთ, ვისი პაკებიც უნდა გავხსნათ, მოემზადეთ, ну, არაფერი, ტრეში. სრული ტრეში არის. აუ, აქ რა ხდება? ოკეი, ეს. გავიბრას. და მესამე აიღე. ა, ხო, ბაზარი არა, ბაზარი არა. ოკეი, შემდეგი ნახოთ. რა მოვა? აა, ვალკაუტის გარეშე. არფე. მატიჩი. 600 კაცი გიყურებს, გაიხარეთ, მადლობა. დაალაიქეთ სტრიმი და გამოიწერეთ, რა თქმა უნდა. მიდი Shadow Hunter-ი გაიჩიტოს რა. იგრევე აყარე ლისტში ფეხბურთელებიო, ხადა? ვაცა? ერთამს? აუ, ეს მაუი. აი ესე ჯობი. ოკეი, რასაც ხო, აუ დაიანგარიშა, ბრავო, სკოჩა ხო. აი 50000-იანები წავიდა, ხო? აი, აუყრი, აუყრი. ოკეი. მიდი, ერთი ვოლკაუტი ხო შეიძლება. აх, არა, ბილბორდი ვინ? ნახოთ, ისევ ესპანეთი. მე გვეღადავებ, აი, ეს მორატა, ისევ კოშტა, ბიჭო, კარტოფილა გაიჩიტა. ისევ დიეგო კოშტა. Elite 1-ის პაკები. აა. One tradable-ი რო არ იყრება. აუ, კოშტა, კოშტა იმენა. Ну, ეს ავა. ხო, ამას ფიზიკურად ვერ ავწევ. აი, შემდეგი ვნახოთ, აბა, წავიდა 50000-იანი. მიდი, ეს კაცი გავახაროთ. ბიჭო, მე გადავებ FIFA დააგდე რამეთო. მიდი. ვოლკაუტი რა, გთხო? ჰა, არა, ძმაო, ბილბორდი, ოკეი. კიდე
ბიჭო, კაინც მაო, ტროლავს, უნდა მოს ქვეღა დავება, ბიჭო. კიდე კოშტა მეგონო, ხო? არ ვიცი. ანუ უნდა შელოცო ეს აკაუნტი ჩემ. პავლიქ სპარტანელ, ჩემი ინსტაგრამი გასპამეთ. მოუწოდეთ. კაიო, ასიანებში ვნახოთ, აბა რა ამბობ. წავიდე. მიდი, გთხო, ერთი ვოლკაუტი. და ვოლკაუტი, აბა რა, რამე კაი, მიდი, ლეგენდა. გერმანია ლეგენდა, გერმანია ლეგენდა. ვი, ჰუმელსი. აი. აი. ნიჩივო, ნიჩივო, ჰუმელსი, ჰუმელსი. ჩვენ გვყავს ჰუმელსი, on player pick-ის 88-იანი. ნუ, დიდი ფასი არა. მარა აი ბოლო პაკე, აჰა, ძმაკაცები ერთად, ვიცელი სხვათა შორის ზვირი უნდა ღირდეს. ვიცელი. ხო, ნუ, ნიჩივო, სომერი, კოკე. ლიგის თუ არსები, აუ, ზვირი უნდა იყოს, ხო? არა. ოკეი. უფ, რამდენი? აა, ხო, ზევით აყარეო. ანუ მე მაპატი ეხლავე, ეხლავე ზევით აყრი. აჰა, აჰა. ისე ბაზარი არა. აჰა, ესეც რა თქმა უნდა. შემდეგი წავიდა ბა. ისევ 100,000-იანი და ბოლოს პრემიუმ Team of the Week პაკი. ანუ სონი რამე ვინც უნდა ამოვიდეს გაიყიდე. ეგეთია Elite 1-ის პაკები. მიდი. კაი ვოლკაუტი, ლეგენდა დავუკდოთ ამ კაცს, მიდი. ვოლკაუტი უეჭველი არა, ბიჭო, 100,000-იანში როგორ ტროლი, მენა ტროლი გაიჩთა. რემსის დედაც მოკლედ. ვაუ, რა დედა, ბოდიში რემსი. აუ, არ დამბრიდოს ჩი, იწეულები. ნუ არაფერი, არაფერი. სისოკო მაინც დააგდე, ბიჭო. ოპა, ლუკასი, აბა რა, ჯიჯი, ჯიჯი. ლუკასი დავაგდეთ. კიდე აქ ამას ფასი მეგ მაინტერესებს. არა, აა. ჩეთი, ჩეთი, ჩეთი. ოკეი. რემსის რამე არ უთხრა არ დაგბრიდოს ბაზარი არა. ოკეი. ანუ რა ვიცი, რა ვიცი. და დადგა, დადგა. იმედია, დადგა პრემიუმ Team of the Week-ის პაკები. აბა მზად ხართ? ჩამოწერეთ და დავიწყოთ. ერევე დაუშვოთ. კი, კი, კი. მიდი რა გთხო, რა გთხო, რა რამე კაი, რამე კარგი, რამე კარგი. 1 2 კაკრას კაი მუსიკა. 3 წავიდა. 700-ი კაცი ვიყურებს. მიდი. გთხო, გავახაროთ. მიდი, ვოლკაუტი, რა ერთი ციმციმა, ჩემ თავს გაფიცე. ერთი ციმციმა. აბა რა, ერთი ციმციმა, მიდი. აუ, ნავასია მოვიდა 89-იანი გილოც. აუ, ნო, არ ვიცი. აუ, კორეა რატო არისო? ბრაო, ჯიჯი. ჯიჯი, 89-იანი ნავასი ინფორმი, აბა რა. რავი, ცუდი არ უნდა იყოს ჩემი აზრი, დაახლოებით. დაახლოებით. 50, არა 89-იანი, ხო რა. არა, შემდეგი მაიცა და შემდეგი მაიცა, მაიცა. სონი შეიძლება. არა. ვაახ, ჩემი, აუ კორეა და ეგრევე. გახსოვთ პაკო ოპენინგზე, ეგ კორეა და დავიბენე, მეთქი ვინ და ეგრევე. ვახ, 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 ვახ. რა აღრის ეს არასწორი. 89-იანი ნავასი, რა. ე. ნიჩივო, ნიჩივო. კა, ნიჩივო კი არა, კაია, ცუდი არა. ცუდი არა. აჰა, ნუ ნავასია რა. ვაკაი, აუ, რა ცოტა, რა ცოტა. აუ, აგერ ბათესონის და იმის, ანუ როგორც ეხა ჩვენ ხსნით, ისე გაიხსნა ეს ვინა? ტრაკოვსკი არის, ტრახოვსკი, ტრაკოვსკი ქვიქსელია.
ჟუნიორ მორაისი. ოკეი, შემდეგი ნახოთ. ნახოთ, აბა გთხო. კორეა წავიდა, ნახო. გთხო, ერთი ლამპუჩკა ჩააციმცი. მიდი, ვოლკაუტი. არა, ვოლკაუტი არა, ჩემი კაისა. ვინ ინგლისი? ტრაკოვსკი. ესეც ელიტ 1, მეგობრებო. ტვინს რო ბურღავთ ელიტ 1 ტოპას. აჰა. მე ვიყო არასწორი, საღურ ძმაო შენერებს ონო. აა მე აღარ ვითამაშებდი ზოგადად. ხო არ მეღადავებ. აა ვიღაცა გავა გოლდსამში, სილვერ 1-ში, აზარს დაგიგდებს. ეს რა არის? გადაობთ. აი ესეთი პაკო ოპენინგი, მეც როგო. არა მე ძან. კუკურ გაიხარე, მადლობა. დიდი მადლობა ონო, გაიხარე და რავი, შემდეგ ხუჩაბაც გელოდები რა. წარმატებები და აბა ნახოთ შემდეგი. რა გავაკეთო? თამაშია ეგეთ. შემდეგი ვინ არისო? აჰა, შოგი, ასათა. აჰა, ასათაც ნახოთ ცდელობა, იმიტომ რომ არ შედიოდა. გვაგდებ და არ ვიცი, იმენა ლიჩნათ ასათასთან. ასათ გამოუშვი აბა. შერპლეი იმენა გასულია მომსახურეობის ზონა. უი, მეც რა მაგარია. აი აქედან უნდა შევიდე ხო. აი აქედან. ხო, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ. რომ ვისაც პაკები გაქვთ, გამოუშვით კიდევ ერთხელ. აჰა, აბა ნახოთ, გამოუშვა. აბა, უნდა შევიდეს წესით 100-ასთან. მიდი. იმედია შევა და არ სუ ერორები, სუ იმედია შევა. ვახ მაინც. აისა. აა, ნუ არ ვიცი, ამ კაცთან არ შედის. აი, ყველასთან შედის და ნიკუშასთან არ შედის. ნუ ცადოთ კიდე ორჯერ. უი, ჩემი პიკები დამავიწყდა. ბაზარი არა. ჩემი დამავიწყდა. ნახოთ ჯერ და მოდი, ბოლო გავხსნათ ჩემთან, რა სიტყვით. თუ ჩემი გავხსნათ, როგორ ჯობია, დაწერე. არა, მოდი ერთხელაც ვსადოთ და თუ არა და ჩემი გავხსნათ? აა, ჯერ შენი. ოკეი, გავხსნათ ჩემი მაშინ. ერთხელაც დავაკავშიროთ. იქნებ შევიდეს. არა, ნუ სამწუხაროდ აი მოდი ერთიც ვსადოთ რა. ერთხელაც ვსადოთ, მაინც არ მინდა რომ გული დაგწყდეს, დაწყდეს. ერთხელაც ვსადოთ. ჰა, ნიკოლოს თუსონი არ დააგდე. არ დააგდე, ეხლა შენთან მე აქედან ცოცხალი არ წავა. აუ, ყველა მეუბნება რომ სონს დააგდეფო და მე რო სონი დავაგდო, მართლა გული გამიჩერდება. იმიტომ რომ ორი სონი მყავს. სონის მაგრე. აჰა. შენი, ოკეი, აი ბოლო ჯერ ნახოთ და თუ არის ზავს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ვისაც პაკები გა, გამოუშვით და მაინვეთეთ.
ინვეით ლეცეთ და დაუცხოთ რა მოდრიჩი მოვა უეჭველი არ ვიცი აგერ ელიტერში არაფერი არ დააგდო მეშინია უკვე ჩემთანაც რა სო არა ნუ რა ვქნათ ნიკუშაბა აკაუნტზე ნუ შენი გადაწყვეტილება რო ვერაო და რა პრობლემა კაი ხო ნუ გავხსნათ ახლა შემდეგი ეს არის ირაკლის შოგი ნახოთ აბა ბოლოს ჩემი გავხსნათ რა ჯობია რა ბოლოს ჯობი ნახოთ ბოლოშობიო, კი, ბოლოს რა. ის Xbox-ზე არა, მარტო PlayStation-ზე. ყველასთან შედის აფს, რატო ვერ შედის თო ამასთან? აზ ოპა შევიდა. ირაკლი შოგი. აბა დამხოსტე. დამხოსტე და დაუშვოთ მაგის დედაც. აი, ჰოსტი ვარ, ეს ირაკლის გუნდი, აი გვაუ პიკები. ჩო პიკე იმენა წინა ვიკენდზე იმენა შემხვდაც, მო. იმენა გვეჭიდავა ჩემი პიკე. აა, ეს ის არ არის, უსი. აუ, ბაზარი არა. ამას ლეგენდარო დაუგდეთ, ვიერი და კომანი. ერთ პაკში, ბაზარი არა. ბაზარი არა. აი, ვიერი, ჩვენი დაგდებული ვიერი, მაიც. ო 28 პაკი GG ბრავო ირაკლი. აი ეგრე მევასება ბევრი. ეს ისიც დაუგდეთ საღურ ჩემი. ჰა ჩვენი ვიერი აბარა. აჰა ათამაშებს კაცური კაც. 99 კაია ისე. აა ვიერი მომწერი აბა ინსტაგრამზე ირაკლი. კაი გუნდია. აუ მესის ყოლია ბრავო GG 1.400-ის გადაგიხდია საღურ. ო რობერტსონი ოტამენდი ყველა მახსოვს ეს კაცი სულ მემახსენებინებს პაკებს და დევიდ ვილა რავი ჩეთერია ძალიან მაგარია ის ძალიან მაგარი კარდია იბატონო ოკეი აქეთ რა ხდება დივიჟე რა ვიცი აიღო და ვიკენდი წავიდა აბა ოხო რა მაინტერესებს აქ მუსიკას გავთიშავ ანუ აქ გადავამოწმებ და გოლცამში გავით, აი პროსტა შევადაროთ ელიტ 1-ის და გოლცამის და აი რომელი აჯობებს ნახო. გილოცავ, კაია. კაი, გამოვიდეთ აქ, იმიტომ რომ არის მის ხმა. ნახოთ. ხო, ну მაინც გადავამოწმოთ, რა იცი რა ხდება. აუდიო კი ბატონო, ყველაფერი იდეალურად. ოკეი. Gold 3 with Elite 1. შეიძლება. Ну, ага, VR-ის მითხა ნორმალური არის. ოკეი. ავედით player pick-ი. აგერ, აი. კიმიხი მაინც დაუგდო, წავიდა. ესე იგი, ეს კაც ამ კაცის აკაუნტი არის ყველაზე იღბლიანი. 1 2 3 წავიდა. მიდი. ეხსონი რომ დააგდოს გავგიჟდები. არა ძმო, ხო გეუნე. Gold 3-ში 99-იანი, 92-იანი, 84-იანი, ხო არ გადაობ. GG. Bravo. ა ირაკლი არ ქვია, გიორგი ქვია, ხო, ნუ ირაკლი რატო უთხარი არ ვიცი. ბრა. აх, საღორცმო. აჰა, ელიტ 1 გოლ 3, ხე, ილაპარაკეთ. საღორცმო. ბრა. იასნი, ხო? ხო რა. თუ პრომესი, შეიძლება პრომესი უნდა ამ კაცს, რავი, დამიწერეს, აბა. ნავასი რა თქმა უნდა, კი ბატონო, საღორცმო. ოკეი, შემდეგი. Easy fizzy, მეც გოლცამში მინდა რომ გავიდე. წავიდა. მიდი, სონი, ცხრიან, მიდი.
აჰაც მაო გოლდ 3 ოუფი ძალიან მაგარია დევრიხი დააგდო დევრიხი დევრეირო როგორც გენებოთ ძალიან მაგარი კარდი ისე ჩვენში დარჩეს ნუ შედოუ ვეჭვი გოლდ 3-ში 99-იანი 86-იანი საყურძმო გადაო ფო არა ნუ FIFA გადაოს მე არ გადაო წავიდა ნუ რეგისტრაციას თვითონ გაივლის და 31 პაკი ჯიჯი გიო ჯიჯი ბრაო რა მევასება ბევრი პაკები წავიდა აბა სისტემა გავაცენზუროთ უფ შენგენაცვალე რა кай პაკები აქვს აჰა სისტემა გავაცენზუროთ და ვლეწოთ რა მიდი აი აქ ორი ლეგენდა ამ კაცს დაუგდეთ ლეგენდა და კიდე უნდა დაუგდოთ იასნია აბა ისე როგორ ბატონო დავი უფ ეს გომეს არასორი გომეს ბატონო სისტემა აჰა ლოდი სხვათაშორის ეს მკავდა ნესტა ისე შევასრულე ა მოკლედ მეგობრებო ამდენი კაცი გვიყურებს დავალაიქოთ აბსოლუტურად ყველამ ვისაც არ გაქვთ დალაიქებული და ну, რა თქმა უნდა, გამოწერილს და დიდი მადლობა ვინც დაალაიქეთ, ვინც გამოიწერეთ და ვინც დაადონატეთ. წავიდა. მიდი, რა აქ მინდა რომ დაუგდო რამე რა. 640 კაცი, ჯიგრები. არ არსებობს ბილბორდი ვინ? გერმანია? მიულერი. არა, არა მიულერი. ანუ მიულერი ეს მინდა. ოკეი. სილვერი გახსენი შეიძლება გულიტი დააგდო, ბაზარი არა. არა ხო დააგდეს. ბევრს ეგონა იქ ფეიკი, მაგრამ არიყო ფეიკი. არიყო ფეიკი. უი მართლა ერთი ამბავი აი უცბად გამახსენდა არ ვიცი ჯასა თუ გიყურებს ალბათ ისიც მანტისიდან მოკლედ ხო აქვე ვისარგებლებ რა ჯასამ გააკეთა YouTube ანუ მანტის G და ეხლავე ლინკს ჩავაგდებ და რავი გამოიწერეთ გადადით რავი შეაფასეთ ეხლავე სად არის ეხა უცბად აი რატო დებილდება ხოლმე ეს რა ქვია ხო მოკლედ ეხლავე გადავიდეთ დავლინკავ ამ შემთხვევაში მოჟნა რომ დავლინკავ უცბად და რა ვისაც მოგწონთ ნუ ბუცების განხილვა 74 გამომწერი ყავს შეგიძლიათ from nikolos 31 ესე ოკეი ეხლავე ეხლავე სად ვართ ჩვენ? ჯასა. ვაი, ეხა გავსპამავ და გადადით ყველა და გამოიწერეთ და from nikolos 31-იც შეგიძლიათ მიუწეროთ იმედია ჯასა. ვანგას გავუმარჯოს ვანგასო, გაიხარეთ. აი ესე გავსპამე და გამოიწერეთ. ეგა წავედით ეხა სისტემა თან საქმე სისტემა უნდა დაინგრეს ისე მართლა უნდა დაინგრეს და
Walkout. Там вара. Всё. Хо-хо, магислин. Хо магислинки яри, мантис жизе, хо гадахвелит, нахи. Аба, оба делайни, кайя. Четерия, ну, амис аккаунти яри. Чете. Чуагосе дапчен. Делайн, чуани меоре гундис лидери. Кики егарио. Моклет, хо, ану висас огцонт. Гададит, гамоицерет. А фром Николозиц шегизлие. 74 გამოი წერი ყავდა და 100 ავიდა ეგრევე. ჯიჯი გაიხარეთ. დიდი მადლობა, აი ეს ჯიგრები ხარ. Nice cool-ი ჩემგა. Hop. Win Raul. აუ რა სა აი 51 თუ აქვს ამას აჩქერება, მე რაღა უნდა მქონდეს თან ის ცველია. მე მეკა. არ ვიცი. არ ვიცი. Რაო 500-ეც უნდა ავიყვანოთ წესით. როგორც გენები. Рау, ау доки магари кац. Рау тунайт. Цавида ба. Миди, миди, ეს კაცი გიორგი გავახარო. Лопеси, Дженнифер Лопеси. Одуао, винда вактит. Окей, შემდეგი. Система, აღარ. ხო, ეს პაკები ჩვენთან იქნება და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ამ პაკში დააგდო ტოტი კანტე და დიდი შანსი. პრემიუმ X Players პაკი წავიდა. 605 ლაიქია. დიდი მადლობა. გაიხარეთ ჯიგრები ხარ. იმედია 1000-ზე წავა. აბ. ვისე ბილბორდები რო არ არის ეგრევე უნდა დავაჭირო ხოლმე ხოლმე ტვინსბურგო Easy peasy მიდი რა ვიერი დაუგდეთ წინა კვირასთან მიდი ხა რა გაგვახარე ერთი ემოციები ნიკოლოზის რა ხო სხვათა შორის კიდე დაემატა ანუ როცა დონაციები იქნება ნიკოლოზის ემოციები რომელიც ერთ-ერთმა გამომწერმა გამიკეთა ვიდეო როცა ლივერპულმა მოუგო 4-0 ნიკოლოს და არა ბილბორდია ვოლკაუტი მეგონა ვი საფრანგეთი ლეფტ მიდფილდერი და ლემარი რა ხდება ჩვენ მეორე გუნდისას თავია მოდის ჩემპიონთა ლიგის ლემარი რაო ო იანვარში დიდი იქნება ვა, იყიდება. Просто მაინტერესებს რა ღირს ლემარი. ა, 9-6000 ჩაიჯიბა ჯიგარმა, კილოცა. ცუდი არა ლემარი ეს. სტრაფია, სხვათაშორის გატესტილი. შემდეგი, ნახოთ შემდეგი. სისტემა გავაცენზურო, წავიდა ეგ პაკი არის. ლემური, ო ოკაუტია ბიჭო. აუ აუ. ბილბორდია. გადადნობილში ბილბორდია. ვინ? ესპანეთი, სიდნეი? არა, სიდნეი. ბარტრა. 93-იანი. აუ, პაკში რონალდო სამო. აუ, ეგ რონალდო რო დავაგდო ტოტითან, რაღაცა საუბრი იქნება. უი, ჩემ პლეიერ პიკი ხო არ გამიხსნია ბაზარი არ. რა ხდება აბა? აჰა, ჯერჯერობ ისეთი არაფერი. წავიდა. კიდე ხო არა? ოკეი, ეს კაია, ეს კაია. მეგაპაკის კაი. აი ეს, აი ეს გავხსნა. მიდი. ერთი ციმციმა დატოვე, არა, ორი. ნუ როგორც იცით, კიდე ვინც არიცით, ერთი ციმციმა თუ ჩაქრება და ერთი დარჩება, ესე იგი ვოლკაუტი. არაფერი. ნიკოლოზ ტოტი ვინები არიან? არ ვიცი, ჯერ პრედიქშენს არ არის და მაგამდე არ მისულან, მაგრამ ჩემი აზრით ნუ დეიონგი იქნება, რონალდო,
Mbappe, Messi, Pique, Pique უეჭველი იქნება. მეცა? არა, ეს ეს ბილბორდია. Piquem გამართ. ვი? მეკარე? Manana, არა, მანდან და არა. ეს რუსი, ოკეი, რუსი. Manana, manda და manana, manana არა მოვიდა. ოკეი. მგონია რომ ეს პაკები უნდა გახსნა ჯუმბო პრემიუმ გოლდ პაკი წავიდება. Alisson, კი, Alissoni ტოტი უეჭველი. Ათერი ისეთი, მარც ბორდი. Astana Manchester United-ს მოუგო. კუკუ. აღარ დაგვენახო ძმა. ვა, გილოცავ, Hunter-ი. აუ, არ იყიდე. Hunter-ი ღირს 12000, დო. იდა გიო გილოცა შეინახე, ნუ შეინახე რა უეჭველი გამოგადგება. რომცა მოგივიდეს, არ გაყიდო დამიჯერ. Hunter-ი 12000-იანი დავაგდე. კაი. ნახოთ. მიდი, workout. სიმწ workout. ვი. აა, იანიჩი. იანიჩია, ნუ ცუდი არა. აი აკაუნთი აქ რა მევასება რა. ხო, კიდევ ერთხელ გეტყვით რომ აი ეს ჩვენი გამომწერების პაკები რო ამოიწურება, გაახსნის نيكოლზი თავის player picks. ასე რომ ყურადღებით იყავით. ესე ვანიამ ჰოპ ეგრევე. სანის ქვიქსელია, ვანიამაც ქვიქსელია, ოკეი. შემდეგი აბა. ო პიანიჩი იმენა ტრეშია მაგარი. წავიდა, ის კაი პაკებია რაღაც. იგი. აა, ვოლკაუტი არა, ბილბორდი. ვი? საფრანგეთი, CDM. ეს კაცი რატოა? ანუ, კაი, ლიგის არის და მაგითო. სრული ტრეში. მიდი, შედოუ. Nikolas Wanga დაწერეთ, საღურ. Shadow და Shadow დავსვით შენ. 12000 იღირს. ანუ 5000 ხო იყო და ბერავ ვერ ყიდულობდა და ეგრევე აწიეს. 12000 იღირს ეს არასწორ. გილოცავ Hunter-ი 12 24000, ბრავო. Wanga, აჰა, Wanga 31 ეგრევე მოიხოდა. ოკეი, დავიდა. აა, არაფერი, აქ არაფერი არა. ეს ჩუქურთმები თუ არა, აქ კარებს, ნაჩით აი ეს არანათებს რა. მიდი, შედოუვის არა. შესაძლოა ეს კაი, ეს 5000 იღებს, პროსტა არ იყიდება. ნუ ეს ჯეკი ჩანის ვინია? Nikolas Wanga, იასნა. წავიდა კიდე ეს პრემიუმ გოლდ პლეიერს პაკი ნახოთ აბა. Pink Fu, აა. მიდი. იმი რა ისე ლეგენდა? არა, ციმციმები არ ჩაციმციმდნენ და არც ბილბორდი არა. არაფერი. აა, ეყიდება ჯიგარს, ოკეი. შემდეგი პრემიუმ გოლდ ფერეს პაკი, აბა. და ბილბორდი. აა, მეკარეა. მეკარეა ლევერკუზენის. ოკეი. 75 ლაიქის და 700 იქნება. ო, გაიხარეთ, ჯიგრები ხართ, დიდი მადლობა. 700 ლაიქი უკვე უჟე თემა. აა, ნუ აქ ისეთი არაფერი. არ იყიდება სამწუხაროდ ამის ქვიქსელი. უნდა აიტანო. შემდეგი Prime Gold Players Pack. ეს ის არის მე რო ლეგენდა დავაგდე. კიდე რეებია. რერი მეგა. ძალიან კაი, სუპერ პაკები. 14 სუპერ პაკი. ნუ ის იმ დროსაც კაიო, ნახოთ აბა. მიდი, ლეგენდა ის. არა, არ ჩააქრო ერთი ნათურა, კი ბატონო, არც ბილბორდი არა. Wanga ხარ Nikolas. ხო, ანუ Shadow ეგრევე გავარტყ. ვიცოდი რომ ეგ იქნებოდა.
ну აქ ეყიდება, ну მე თვითონ იცის სხვათა შორის მარტინესმა მაგარი გოლი გაიტანა, გუშინ ინტერმა რავი, ლუკაკუს გოლებს არ თვლიდნენ. ლუკაკუ რა ხოძია, ბიჭო. რა ხოძია તો, ბრავ. წავიდა, აი ეს არის არასწორი პაკი. აი აქ დავაგდეთ ლეგენდა, არ ვიცი ვისთან. ოღო. ბიდი. გთხო. ვოკაუტი. არა, ბილბორდი. ესპანეთი, კარჩი, ესპანეთი არის ძანცი. ჩუდი. ჟორდი ალბა მეგონ, გრიმალდო. იდიოტობა. მ, ბატონო, ნუ SBC თემები. უშნა. აა, მეგაპაკების დროა, ვითო მეგაპაკი რერი. არა, არა, აი აქ. აი ეს, და ნახე, რამდენი 50000-იანი ქონია, ბრავო. აი ეს. აი ეს მაგარი პაკი, მიდი. მიდი, აი აქ გული მიგზნობს, გული რო ბილბორდი. არა, ოლკაუტი. ხო გითხარ, ბიჭო, ვანგა კიდე გასპამე. ინგლისი? ხამ? და ელიალი ოლკაუტი? ვაუ, ბრო. ისე ვანგალოზი გამეორდა, ნიკოლოს ვანგა. არა, ამის ალის შემდეგ ვიღაცა დააგდო, კაი, მაიცა. არა. დელეალი, ვულკაუტი რატო? არ ვიცი, მარა იყიდება დელეალი, მარა რატო უნდა, რა უნდა ღირდეს, არ ვიცი. ოკეი. ასაგები. ნიკოლოს ვანგა, გაიხარეთ. ხო, ეს თუ არ ხდები არის იმის პაკი, რა ქვია. გოლცამის. მიდი. არა, არ ჩააციმციმა ერთი. ოკეი, არც ბორდი. ну არ შედო, რავი, საბერძნეთის ფორმა შედება. ბოატენგი, რა სტრაფია ეს, ვინ ქიქსელია? ბატონო, შემდეგი ვნახოთ აბა. 50000-იანი კაი პაკები გაქვს, მაო, ბრავო, ჯიჯი. წავიდა მეგაპაკი. ა, უსელის კარდები 84-იანი ვოლკაუტია. კილა. ო, შენ პაკებს ხსნით? მომწერი აბა. ონანა, გაიჩნდა. ნიკა გვერდზე გადახვდა, იქ იწრებო. ა, მეთქი კუკურ მემეუნები. ვინა ის გუკოდო? აფე. არა ფერიც არ ამოს. კაი მუსიკა, სხვადასხვა ახალია ნახვდება. ოკეი, ისევ მეგაპაკი. ძალიან მაგარი პაკები გაქვს, ბრავო. მიდი. წავოლკაუტი ერთი მაგისტები. ну არ არის ვოლკაუტი. skip არ მქონდა კაი პაკებიო. ოკეი, გაიხარე. თუ რამეა ხუჩაბაც გელით. არსენალის ფორმა, ინტერის ფორმა რა მე თემები გაასწორებს. ну ახაც არ იყიდება დაფი. ა, იყიდება კანადა არ გუნდა. აუ, დააგდოს რამე. თამაში, აა, დააგდ. აი, ვინ თქვა? ანდრია თქვა რომ დააგდეო. აჰა. FIFA დააგდე, მიდი. ანდრია გეუნება რომ უნდა დააგდო. მიდი. ვოლკაუტი და დააგდე ლეგენდა. არა. თამარა. ვინ? აუ, მურილო. ეს ის არაა ბარსაში რომ მოვიდა და გაიქცა. ну, разма гаичта. ბიჭო, ვიღაცას გავს მაგრად და ვის? არ მახსოვს. აქ ვაფშე, ოკეი. კიდე მეგაპაკი. skip 1, არა, ეგრე არ მევასებ. თან ჩვენი აუ, არა, მეთქი 1 ჩააქვს. ოკეი, ბილბორდი, არგენტინა. აჰა, იკარდი. ბატონო 85-იანი. 85-იანი. ნიჩიპო. აფერი ისეთი. მნიშვნელოვანი. რამე, რა ემოციები, რა მესი, ლეგენდები, მიდი რა. ცოტა FIFA ცოტა ამაყვირე რა.
აა ეს Ice Cube-ი რა თქვინდა. მაგრამ დღეობა სხვათაშორის Ice Cube-ს წავიდა ბოლო მეგაპაკი. არა. არც ბილბორდი. შეიძლება მენდი და თავო დაბაგდოთ. არა მენდიც. აი ეს ავი მამაჩემზე დიდია ხოაკინი 91-იანი. ძალიან დიდია. ოკეი. წავიდა 50000-იანი პაკი 5. მიდი. აი აქ ლეგენდას ველოდები, იმიტომ რომ ამ ადამიანთან ლეგენდა იჩთება. უკაუტი. არა, ამბობ. ოკეი, იტალია, აი უნდა ეს სერი. ჟორჟინიო. ჟორჟინიო მინდა აქტი. უპამეკანო. ტყემალი ტელემანსი, ტყემალს ვეძახი, ჩაო რა, რა ხდება? ეს რაღაც აი მგონია რომ სადღაც კარგს დავაგდებ თუ ნახოთ რა. მიდი მაჰრეზი სონი, აი სონი რო დავაგდოთ ახლა. კორეა, ოლკაუ. არა, ბილბორდი. ბრაზილია. ცბ მირანდა, მირანდა. ვანგ აქ სხვა თემა გაიჩნდა, ვანგა ხოძი, აი ყველაფერს ვარტო აბსოლუტურად. კიოცე არაფერი. არაფერი, ეს ატო გვეპრანჭება ეს კაც წავიდა. ვოლკაუტი, არა. არა, ბილბორდი, ოკეი. ისე ბრაზილი, არა, ხიტა. ისე ჟორჟინი, არა, პერი. არა. ჯიჯი დონარუმა, 85-იანი. მაგრამ იხოდება ის კაცი. მენე რავა არის. მაგრამ ტერშტეგენმა გადაასრო. დიდია ხო დონარუმა? არა, ბიჭო, ჩვენ პატარაა, 99-იანია. აა 20 წლის არის ხო? ონანა ახში რა მოვიდა. ხო შეიძლება აი მესი ორჯერ ამოსულიყო. ონაი ფიქსელი. ნეიმარი დააგდერაო. მაიცა ჩავიწერ შეკვეთებია. კიდე ორი ნეიმარი. გამოუშ შეკვეთებია ჩავიწერ. წავიდა შემდეგი. ბილბორდი ესპანეთი რამის არის ზებალოს არის აი რა თქმა უნდა მჰმ მჰმ ვაი ამას დაერხა ამას ვანია მასში რა მოვიდა და ბოლო პაკი ხო თუ არ ვწდები ნუ ამ აკაუნტს წავიდა ჰა აბა გამეკაი მიდი პელე მესი აუ არა არა აა ამდენი ლეგენდები აღარა ოკეი ვინ კიდე დღეს ესპანეთი გვემ დღეს ბევრი ესპანეთი წამოვიდ ხო მოკლედ აა ფილპო არა FC მეთევზე ოკეი ნუ ესეც გიორგი ნა გიორგის აკაუნტი დიდი მადლობა ხუჩაბას გელოდებით და წარმატებები. და შემდეგი ვისაც აქ და უნდა რომ ნიკოლოზმა გახსნას გამოუშვით და დავიწყოთ რა. თუ არ და გახსნით ნიკოლოზის პაქს. ასე რომ გელოდებით, ну გადავამოწმოთ მესენჯერები ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ну აქ მაინც შევიდეთ. აბა რა ხდება? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვისაც გააქვთ პაკები. ენრიკო, ენრიკო სადაა? ენრიკო, მორიკონე. არის? არ არის, ნუ ერთ ჯერჯერობით. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ.
უი, ჩემი პაკები, ჩემი პლეიერ პიკი კი გასახსნელია. Ну, დღეს გავხსენით ორი კაცის, ხო? ალბათ ბევრი აგროვებთ. Ну, წინა რამდენი 5 კაცის გავხსენით კი ბატონო. ხო, გადავამოწმოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვისაც პაკები გაქვთ, გამოუშვით და გავხსნით. Ну, მეც გადავამოწმებ მაინც Facebook-ის გვერდს. Gamer Georgia, შენ თან ახდებ. So, Morchi? 20 ლაიქის და 700. გაიხარეთ, დიდი მადლობა, ჯიგრები. Rame kai daagdeo. Ravi, ragatsebi iqo. Ara aravin aragzavnis, ki batono. I batono. Kai, mashin, ravi, tu aravin aragzavnis. Albat bevma gaxsna veritmis. საღამომდე. სხვა. ვაგროვებ. რაო? ა, ვაგროვებ, მე გავხსნა. ა, დამავიწყე, ბაზარი არა. კი. მომივით. კაი, გადავამოწმებ ახლა ყველა გვერდს. იქაც მწერენ ხოლმე და რატო არ ვიცი, სულევნები რომ ინსტაგრამზე მომწერეთ, რომ უცბად ისქნა. თუ არა გამოაგზავნით, ინვეიტი მიეცით და ეგა არა. ან რავი, ან ბევრმა გახსნა. ხო, ნუ არავინ და ალბათ ჩვენ იმას, ჩვენ player picks გავხსნით რა. გადავამოწმოთ მაინც. ოკეი. შენი გახსენიო, ნუ აბა რა, სხვა რა გზა. აიხსნა. Да, хо, ну. Ха, мопет, аравин арагзавнис да давицот ჩემი аккаунтზე უკვე, ну. А, არის, майცადი. А, окей, майცა, аман მითხრა. Ну, кай, давамат. პიკი გახსენი نيكოლოს? არა, ეხლა ხსნი, განუწერების გავხსენი რა. კაი, ოკეი, ამან. სა მორჩა, ესე იგი, წავიდა. და დადგა დრო ჩვენი პიკი გავხსნათ. Ну, გეტყვით, რომ მაიცა კიდევ ერთხელ მესიჯი მოვიდა, ნახოთ. ზოგი მეუბნება დამამატე და გაგახსნევინებ. აგერმე, აგერ თქვი. О, არავინ. ოკეი, წავიდა აბა ჩვენი player პიკი. როგორც იცით უკვე 20 პაკი მაქვს იანვარში გაიხსნება ტოტი პაკო ოპენინგზე რეკორდი უნდა მოხსნა შარშან თუ 250 დაბიწყეთ და არა მე რამდენი გავხსენით დაახლოებით 600-700 პაკი გავხსენით და არასწორი მარსელო დავაგდეთ და თუ დაიწყეთ 250 შარშან წელს მინდა რეკორდი მოხსნა და 250-ზე მეტი ნუ პრინციპის თემაა რა და შემდეგ წელს კიდე მეტი და აი არ ვიცი ალბათ ბოლოს 1500 დავიწყე. წავიდა მოკლედ. ჰუ. გოლდერტი نيكოლოზი ზუსტად ორ თვეში. ალბათ გახსოვთ გოლდერტში FIFA 19-ში გავედი. ტოცი მარეგა რო ყავდა მაგნუს. მაგრამ ამ კვირას 27 თამაში ვითამაში სტრიმზე. 27 თამაში ორი არასწორი მცველით ნუ დიეგო მილიტაო, ედერ მილიტაო კაია. ბაზარი არა. დიეგო კარლოსით, არ ვიცი, 27 თამაშიდან 20 დაიდო ეგრევე. გოლდ ერთი გილოცავთ კიდევ ერთხელ თქვენი დამსახურებაცაა, რომ ესე მამხნევებდით და ესე ბოლომდე მივაწეკით. ორი პაკი ეს 100,000-იანი შეინახება, წელს უფრო მაგარი პაკები გვექნება და უფრო ზვირიანი, ვიდრე შარშანიყო. 50,000, 2,000 ავტომატურად და ორი player პიკი 4 გადაიხსნება. მიდი نيكოლოს, ჰა, ოკეი ომარ. აх, წავიდა, აბა მზათხარ დაწერეთ და დავწხოთ მაგის დედაც. მაინტერესებს, რაი ხო გავხსენით დღეს გოლდ 3-ის პიკებმა აჯობა ელიტ 1-ის. ნახოთ გოლდ 1-ის რა იქნება.
წავიდა. კი. ძალიან კაი, ოხ, აჩქარდა ჩათი. 1 2 1 2 1 2 3 წავიდა. გთხო სონი, ბევრი ამბობს რომ სონი ამოვაო. ვაუ, აღარ ვითმენ. გოლდ 1 نيكოლოს. აი თუ არ დააგდე გოლდერში, არასოს აღარ გავხვიდე. გოლდ 3-ში გადი რა ეგრევე. Ma problema. Кай, წავიდა. Ну, წავა რა. Моклет промеси. Чуди ара, четерия. Сколько же ის გამომადგება მეორე, скват фателс, фателсის გუნჩი. Наве, або. Промеси რა აღერს, მაინ ინტერესებს. Форсбергს არ ავიღებ. Forsberg-მა გუშინ მოაგებინა. Messi-ო, სადა Messi-ა, ბა? Pablo. ხო, ალბათ Promesi. Promesi რა ღირს მაინც, მოდი ფასებით შევადაროთ. არა, მაინც Promesi. Pro-ცარი და Messi-იც, ოკეი. არ უყურო, მაინც რა. 26000 ღირს. ხო, Promesi ავიღე. შე, კაი არის. ნახე რა კაი სტატები აქვს მართლა. როგორ გითხრათ ახლა გოლდერთისთვის დიდი მოლოდინი უნდა კონდეს ახლა პატარა არ უნდა კონდეს მარა აბა ხო მაჰრეზი მაინც და აი არ მინდა მაგ კიმიხი და პრომესი ბანძიო ხო არა მაგარი არა მონაცემები ძალიან მაგარია ხუთი ვიკფუტი აქვს თუ ა სკილერია თუ რა რა ჯანდაბა ა კაი სკილერია წავიდა نيكოლოს თუ კაი არ დააგდე აღარ გახვიდე გოლდერთში ოკეი ოკეი ხო ჰუ რა ხომეს სონი წავიდა გთხო გთხო რამე კაი სონ იაგო ასპას დღეს უთხარი ჩემს რომ იაგო ასპას დავაგდებ მეთქი და აჰა იაგო ასპასი დავაგდე ну სუარესი სწავს 90-იანი და იძმაკაცებენ კაროჩი ცუდი არ იყო გოლდერთისთვის მარა არც ერთს გამოიყენებდა არც მეორეს იაგო ასპასი შარშანაც უ ფინიშინგი კაი აქვს 90 დარტყმა არ ჩეთერი. დიბატონო, აბა სხვა რავი ხო. უნდა ვიჩი. ესე ჩვენი გოლდ ერთი. პრომესი იაგო ასპას. გამოგადგება ასპასა. აუ, სადო მარ. ა, იმაში ბაზარი არა. ეხა ნახე რაში გამომადგება. ნუ ესე გოლდ ერთის პლეიერ პიკი. 210000 მაქვს უკვე ალბათ გახსოვთ რომ შარშან კონტრაქტები გავყიდე ფული არ მქონდა ხო აქ რეგისტრაცია გავიარო ხვალ სტრიმი იქნება და 10 თამაშს ვითამაშებთ აჰა აგერ თქვენ აგერ მე ნახოთ იქნება კაი სერვერები ყველაფერი ელიტ 3-ზე გავიწიოთ თუ არა და გოლდ 3 გოლდ 2 გოლდ 3 მინდა მაგრათ რა იმიტომ რომ 22 პაკი ბრაო უფ უფ ტოტი ხოდება ტოტი პაკო ოპენინგი აბა რა უფ რა кай პაკებია ბიჭო რა кай პაკებია 22 პაკი კი გახსნდა კაცი მაგრამ ხო ნახე რა თემაა რა თემაა ხო ნუ ეს ვინც არის ჩემი ახალი გუნდი რა ნუ ეს ნესტა დაიმატა ნა სასწაული აქვს დემბელეა ნუ შეაფასეთ სუარეს პაზელნიკი გამოუშტო ოკეი ასპასი кайა ჩემი აზრით ხო აი აქ ნახეთ რა თემაა ჩვენ ხო ვაკეთებთ დაახლოებით დაბჭა 21 დღე საშუალო კერ და პატარა აიკონი. აი აქ 97-იანში იაგო ასპასი ეგრევე ჩაჟდება რა. და ვის მაგივრად ეხლავე გეტყვით ყველაზე დაბალი ვინ არის? აი ეს, აი ეს არასწორი. აბა ნახოთ ასპასი თუ წავა, значит თემა ასპას ათხ. აა სადა პიკი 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 სადა პიკი პიკი. აი ასპას 86 რა. კარჩე უფასოდ გამოგდის რა. ანუ 87 წერია, მაგრამ რაღაცას ვიჩალჩებ, ვიღაცას კიდე 80 აი პრომესი მაინტერესებს ამა. აი სიტყვაზე 87-ს მისემს, ეგ მაინტერესებს. აა რა ხდება, მაინც ადე ხო? რა და პრო, აჰა პრომესი აქა. Уф, промесец гай.
86. Короче, 85-იანი გვინდა, ვიღაც რო ვიყიდოთ ან 6-იანი და ეს შესრულებულია უფასოდ. Ну, ხედავთ რა ფეხბურთელები მიდის. აქ 150 დაჭირდება ხვალ. Black Friday არის, შავი პარასკევი, ну, დააკლდება ფეხბურთელების ფასი 83-იანს უფასოდ გავაკეთებ. აი ეს ორი თემა იქნება, დაახლოებით 280,000-ის თემაა და აგერ დაახლოებით გვაქვს. ასე რომ დრო გვაქვს. ფულ შევაგროვებ და გავრისკავ, რაც არ უნდა დააგოს, იმიტომ რომ კრუიფია შესაძლებელია, უსებიო, პელე, გულიტი, ონ პატარები, ბეიბი რა. რონალდინიო წავა, აგერ წინაზე გეიმერ ჯორჯიას რივალდო დაუგდეთ, ავაწყეთ თავი. შეიძლება უფასოდ გამოვიდეთ, რა ხვდებით? ასე რომ შეიძლება შემდეგ კვირას გავხსნათ ეს, ან შემდეგი, ან მეორე უეჭველი, იმიტომ რომ 21 დღე დარჩა რა, ან 14 დღე, ან თუ მეორე კვირა იქნება 14 დღეში. თუ არ და შემდეგ ხუთშაბათს აი ეს პაკი უნდა გავხსნათ რა, ანუ აიკონის პაკი. და როგორც ვინანგარიშე დაახლოებით 87-იანი რო შევასრულოთ, პლუს 1-300,000 მინდა რა ეს ქეშა. და 300,000, ну, იცით რომ მესისთვის ვაგროვებდით, მაგრამ მოჟნა რა. У их марфа милитаос магироват ленгле უნდა ვიყიდო ეგ არაფერი, მოკლედ შეუბერავთ რა. ეს ესე რა. ესე ჩვენი პაკო უფენინგი, ну, არაუშავს დღეს ორი კაცის პაკები გავხსენთ, ბევრი აგროვის, ბევრმა ვერ მოითმინა და გახსნა. და ესე ტრადიციულად ყოველ ხუთშაბათობით გავხსნით ხოლმე გამომწერების, მეგობრების პაკს. და რავი, ნახოთ. ეცა? აა, ყველა იანურისთვის აგროვებს, ანუ რომ მე როგორც ვაგროვებ და უკვე 45 პაკი მაქვს. აა, ბევრი აგროვებს რა. ესე რა, რა ვიცი. აა 2 საათი გამოვიდა უკვე სტრიმი, საღო. და ხვალ უკვე მოემზადებით ვიკენდისთვის 10 თამაშს ვითამაშებთ, ну, დაიწერება Facebook გვერდზე, ასე რომ მოიწონეთ, იცოდეთ ვისაც არ გაქვთ მოწონებული. და რა ვიცი, დაელოდეთ შეტყობინებას, ну, ძირთადად SBC-ები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გამოვა ხოლმე, ანუ SBC თუ გამოვიდა, ეგრევე დაიწერება, აწყობა რამდენი დაგიჟდებათ და ხვდებით რა, და სტრიმი და ასე შემდეგ, ყველაფერი ვაფშე ინფორმაციები რა. ეხა ითამაშებ, ნიკო, არა, აზრი არ აქვს რა, დავასრულოთ უკვე სტრიმი. Ну, ალბათ ჩემთან მიეჩვიეთ, რომ 2 საათზე მეტი არის ხოლმე სტრიმები, მაგრამ ნა ესეთი ჭყალებში პატარა სტრიმი 2 საათიანი რა, და ხვალ შეუბეროთ ეგრევე მოუცხოთ რა. Ну, ეს გულები ჩემგან და დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ესე შემოხვედით, დავთქვით პაკო ოპენინგით ფლერპიკშიც, რავი, ნიჩივო, ну, მე უფრო მეც მოველოდებოდი, მაგრამ ხედავთ, ელიტ 1 და ზედა რანკები ფლერპიკში, არც პაკებში არაფერს არ შვება რა. და გოლდ 3 იმიტომა кай, გოლდ 3, გოლდ 2 იდეალურია, გოლდ 1 წავა, მაგრამ არ იძლევა. მოკლედ, დიდი მადლობა ვინც დაალაიქეთ, ვინც გამოიწერა, ვინც დაადონატა და ხვალ დაახლოებით 7-ზე ან 8-ზე კიდევ ერთხელ გეტყვით Facebook გვერდზე, მოიწონეთ, რათა გაიგოთ სტრიმი როდის დაიწყება. ასე რომ წარმატებები, მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. გიყვარდეთ ფეხბურთი, იშრომეთ და აუცილებლად დაგიფასდებათ. აბა, კარგად.